პირსინგი თბილისში ახალგაზრდების გარკვეულ წრეებში მხოლოდ რამდენიმე წლის წინ გახდა პოპულარული. ტუჩის წარბი, ზენის და სხეულის სხვა ნაწილების გახვრეტა ბევრისთვის ლამაზია და მოდური. რა თქმა უნდა, ჩვენი უმრავლესობა, რომელიც ყველანაირ სიახლეზე აგრესიულად რეაგირებს, ამ შემთხვევაშიც დაპირისპირებულ მხარეს დგას. მიუხედავად ამისა, პირსინგიანი ხალხი დედაქალაქში უკვე ნორმალური მოვლენაა. პირსინგის გაკეთების დიდი სურვილი არც არ მქონია, უბრალოდ ერთ დღეს მინდოდა შემეცვალა ჩემი თავი და გადავწყვიტე გამაკეთებინა პირსინგი. Და მეორე დღეს მივედი ჩემ მეგობართან და გამიხურდა. ხალხის დამოკიდებულება ძირითადად ცუდი და უარყოფითია. Ну, дадебити ишвиатат ისიც ჩემ ტოლ ახალგაზრდებში. ენა გამიხრიდა ჩემადაკალმა მახათით, ну, ძალიან არ მტკენია, ოდნავ მეტკინა და დაახლოებით 3 დღე მქონდა დასიებული და მე რა გამიარა და იმის მე რა ჩაობრუვოთ ჭამდი და ყველაფერ ჩაობრუვოთ რა. პირსინგის გაკეთება საერთოდ იმიტომ გადავწვიდე, რომ პატარაობიდან მაინტერესებდა თუ როგორი არის გამორჩეული იყო. Ну, ძირითადად კინოებში და ეგეთ რაღაცებში მქონდა ნანახი, პირსინგები რო უკეთიათ ხალხს და ну, გამოსაჩენად ადგილზე არ მინდოდა პირსინგის გაკეთება, იმიტომ რომ ცოტა ცუდი დამოკიდებულებაა საქართველოსში. Да, амитом გადავწყვიტე ენაზე გამეკეთებინა. მაღაზიები ან სტუდიები, სადაც სპეციალური სამკაული იყიდება, თბილისში ფაქტიურად არ არსებობს. სულ რამდენიმე მაღაზია, სადაც პირსინგის ყიდვა შეიძლება. საზღვარგარეთის ქვეყნებთან შედარებით არჩევანი არც ისე დიდია, თუმცა ძვირიც არღირს. ფასები 7-დან 12 ლარამდე მერყეობს. როცა თუნდაც ევროპის ცნობილ ქალაქებში ყველაზე უბრალო პირსინგის ფასი დაახლოებით 8 ევროდან იწყება. პირსინგის თბილისელი მოყვარულებისთვის ტოლიკა ცნობილი სახეა. ასეთი პოპულარული ალბათ იმიტომ გახდა, რომ ჩვენთან ეს საქმე არც ისე ბევრმა იცის. კლიენტები в данный момент в основном чаще пирсинг приходят. Пирсингის გასაკეთებლად უფრო გაზაფხულზე მოდიან. ასაკი 16-დან 40 წლამდეა. პირსინგის ფასი დამოკიდებულია გასახვრეტ ადგილზე და მუშაობის სირთულეზე. საშუალო ფასი 150 ლარია. თუ პირსინგს პროფესიონალთან გაიკეთებ სალონში, მაშინ ეს სრულიად უსაფრთხოა, რადგან იქ ყველაფერი სუფთა და სტერილურად კეთდება. ყველაზე საშიშია მოყვარულთან გაკეთება. შეიძლება ისეთი ნერვი დაიზიანო, რასაც ბევრი დაავადების გამოწვევა შეუძლია. პირსინგს როგორც ნებისმიერ მოვლენას ახალგაზრდულ მეინსტრიმში არც რეკლამა სჭირდება და არც ანტირეკლამა. ახალგაზრდა ადამიანს უბრალოდ არჩევანის საშუალება უნდა ჰქონდეს, კანონის ფარგლებში რა თქმა უნდა. რაც შეეხება უმრავლესობისა და უმცირესობის გემოვნებას, ეს მარადიული თემა და მოდით ყოველთვის თვითონ გადაწყვიტოს სად არის მისი ადგილი და რა უფრო აინტერესებს.